გარედანაც ემჩნევა ხალი არის ნაწამები, ხელი, ფეხი დამტრეული, გულში ჭარტყმული და მეორე ბოლოს ვენები დაჭრილი რო ისცენიროკა გაკეთდა თვითკვლელობის. თურქეთში გარდაცვლილი მზია დუნდუას ცხედარი საქართველოში გუშინ 6 ნოემბერს ჩამოასვენეს. 51 წლის ქალბატონი თურქეთში რამდენიმე დღის წინ გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი იპოვეს. ქრონიკის გადამღები ჯგუფი გარდაცვლილის ახლობლებსა და მეზობლებს ესაუბრა. მათი განცხადებით ოჯახი არ ფლობს ინფორმაციას გამოძიების მსვლელობასთან დაკავშირებით. გარდაცვლილის ახლობლების თქმით, თურქეთის საკონსულოდან მათ ამ დრომდე არავინ შეხმიანებია. რასაც ტელევიზიით ვიგებთ, ეგ არის. მეტი არაფერი არ ვიცით აბსოლუტურად. რა დავამატოთ? გვინდა დახმარება, სახელმწიფო თუ ჩაერთობა, დაგვეხმარება, ყველაფერში გავარკვევთ, რომ ეს არ იყო თვითმკვლელობა, იყო პირიქით. მოკლეს საქართველოს მოქალაქე, მე მგონი სახელმწიფოს დაინტერესებული უნდა იყოს. დუნდუას ოჯახის წევრები კატეგორიულად გამორიცხავენ თვითმკვლელობის ვერსიას. მათი თქმით, ცხედარს მრავლობითი ჭრილობები აღენიშნება გულმკერდის და მუცლის არეში, რასაც საკუთარ თავს ვერ მიაყენებდა. გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა დასახმარებლად გენერალურ პროკურორს მიმართეს. თურქეთისა და საქართველოს ექსპერტების მიერ გადაღებული ფოტოები გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა პროკურატურაში წარადგინეს. თხოვნით მივედი, შეცადეს ამის არ დაფთა. მისი წარმომადგენელმა გამესაურბა ძალიან კარგად მიიღო გულთბილად და მიიტანა ჩემი გასაჭირი გულთან და მე ძალიან დიდი იმედით ვარ ახლა გამოსული მაგის კაბინეტიდან რომ რაღაცა სიმართლის დადგენაში დამეხმარებიან მე ამის იმედი მაქვს. გარდაცვლილის ახლობლები ჩვენთან საუბარში აღნიშნავდნენ, რომ ზია დუნდუამ გარდაცვალებამდე რამდენიმე წუთით ადრე თავის მეგობართან სატელეფონო ზარი განახორციელა, სადაც გარდაცვლილი მოსალოდნელ საფრთხეზე ესაუბრებოდა. იყენებს თუ არა თურქეთის ექსპერტიზა მოცემულ მტკიცებულებას გამოძიების მსვლელობისას გარდაცვლილის ოჯახის წევრებისთვის უცნობია. ქრონიკის გადამღებმა ჯგუფმა გამოძიების მსვლელობასთან დაკავშირებით ინფორმაციის გადამოწმებმა თურქეთში საქართველოს კონსულთან ირაკლი ასაშვილთან სცადა. თუმცა როგორც სატელეფონო საუბრისას გაირკვა საქართველოს ელჩი ამ დროისთვის მივლინებაშია. საგარეო საქმეთა სამინისტროში კი აცხადებენ, რომ ექსპერტიზის პასუხები ჯერჯერობით ცნობილი არ არის.